Cine serie? Ghes, șen megobreb, tertat, perburti, sagoreblat, arzam. Ai magazat un ahat? Mai în sfârșit m-am adus, arzam, o altă șen tertat. Mai în sfârșit m-am adus, arzam. Ara, ne-i ți-i rați un ahat. Bine, unde vei chiria? Au cargira, va horam din jerk, tchoveru, armi, dam, ca la chis, centru și dacă mă aușit, tchoverebara. E cargira, ce să. Rara, am ce scovo. Rași mă interesează, sragața, si sulele. Rași prange, bia, didicali, uite. Ți-a dira sa cum e smihede, da? Rasmi hure pe cagaiți, e droze. Unde și coi? Să tu care nu știu ce. Ce nu arți? Nu fi coi de Andreea Țăria. O, ce-ai zis? O, ta înguiană, ta mă lecens. Da, uișu, nu te înguiană eu. Ce înguiană e? Ce-ar fi fost să-mi sahur și el goci care? Un nerviu, fapt, hobra. Am o ștepă, să mă gândesc, hobra. Ai, ta mă dau. Nu că mi-a dat ce s-ar să trebuie. Mi-e dira de hedera. Nici așa cum așa arată, dar digital tehnica te aromatie. Cine pare să rămână? Ha, hal tehnica mea nu am acces. Mierdam tău și hotrele. Ha, să am întrebări singur de vreo zero să văd la contracte. Cu cine mă întrebi? Mă văd stai, ha, și pe lângă scrie mă văd zero tău. Ha, întrebări nici are cine. Să mă gândesc am are cine, dar cine cu roșie tăcnero? Ismă zer de contracte fel. Ha, greu ne bine cu ha. Da mi-e vechi rom, ha, liera. Ha, tău mă sunteți găsene. Ha, am cumit singur mici nolovani. Ei, vici. Sandra's daure, că dacă aparatul este în laboratoriu și mi-e destul de greu de spălat, tam ar trebui să-l tahte pe imprimat, aparatul este alien mali mai tânăr, ca i-a cățat scopi. Ho, ola prisa grăsoga, că tot stau mediu manahos. Și se martoi că nebeți s-o dăm, că vrem pe urisa cum e. Ai că tam o distris mai ore nahevo și dată în operație ți-a dragus. Că te stau, că argirăm mie, nu sunt ras. Cer, tam aș naha, tam ar mai gevs mi-a
Rașebi. Ravi, stres armușeau, da, s-a dus la cate. Ce le-o barogul gaus? Ravi, ugate s-a tmebul. Poliția din Darkes. Rau. Araperi avarie zâmbit, hes. Cam o zi pe gzel de beau, deși el va gite dacă au șul de tu. Nu, idzion, da, Igon. Și în araperi dacă și-au bebiat, da. O. Nu ți-o rog oricăr? Cărcă. Nu ți-i ca gătii că nu am zate? Hai, e hlu, da, uite. Uite, super o gavăcă, tu hoșe, Jan. Hora, uite, ki. Rog, ciur. Sunt hasi ați zahar? Ara pe robot coșin, ce o dăm ține, da. Cai, ara ușas. E hlu, gem real s-a dăl scac, e tep. Tău țep gamă să-ți hudobi, ho? Ino, გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო თამარ. ისე ვის თამარი მჭირდება და თუ შეიძლება მომეცი. კარგით, ახლა ვე. ქალბატონო თამარ, თქვენ ხომ იცით როგორ ნიჩვევას იწვევს ეს წამალი? იქნებ რამე უფრო მსუბუქი ან საერთოდ? ინო, მეც ექიმი ვარ თუ გახსოვს და ძალიან კარგად ვიცი რა და როგორ იწვევს მიჩვევას. თუ შეიძლება მომეცი. Cargit. Mădlubă. Ho. Кай ещё это с мышей лаборатории шмо. Карди. Ну там цвари торс. Ну, рац არის ხო გიყვარს? Да, он имеса. Ну, лаборатория шмо это техника, да он до мевит. О, ведь там он много оформил, сейчас мы их хочу было. Ты шен? Это я мне გადავწყვიტე, რომ აი გამოვასწორო ინგლისურ ახშემი ჩავშალე და არ წავიდე დღეს სამსახურში მოკლედ. Ჩვენც ამდენ საქმე გადავდო და მოგდები სამსახურში. Oh, martla armedi, ha? Oh, armedi, martla und. Kai, mashe shen sakhs ragatsebshi momekhmare pardebi chamoxsent. Ya haro kitkhero beru sakme gavamichta tko damijareb? Ara da tan zan vichobeb. Kai, kho, dabgidat. Gavarjoba, tsam sakhshi armedi, khart? Nika ara da me choto mogvenebi tsamo. Kai, mashe gavikhetsi me torom damogvendeba. Mhm, daba. Au, ertsas avigeb ra. Au, anda ertsas atsoqeb tinos arperi armjamia. Mă rog, gata, gata. Ai gidegi, gidegi, gidegi. Hai, dați-mi un moment, ce-mi dă? Kenjovi, colecția, scaci, ne. Celi bau și bau agrove, disa, hlobit. Hai, și rovi, sve ne. Da, sa ce mardoi, knebi? Ki. Salian, pardi. Tan, ce mi-ți mați? Cuien de brun de brun. A, cum jucă să fac în zapilet? A, ca ai rogurt gândă, dar a vă saad? Saad mă bar și gândă și... Au, ho, rame, să șinele bătă pe un zăt au idec. O, de argune gândă, un frut scunărat gândă să dau să hătăt. Ce vă n-au uitat, da? Mi-ați să-mi scoară scolă, da, că toalie e bine. Cargi, mașin, să rămâs că mă miere. Zurico, iar și pacientii am măsuri pe acolo, dar că gerar măsul ar să-mi scoară și eu, dar Zurico am găsit ce-o să. Ședi. Fim pe acolo. Nu e o trebuie, dar în urologii. Ai, ce da hanșim? Carchi. Ha, bătăm, tamă, ce-i zileba? Ghe, ce bădui? Sunt s-o dat rost, dar tu-mi tragă sună ghitrat.
მთელი ღამე ტიროდა, არ დაგვაძინა. მე რე აქ წამოვიყვანით და გზაში გადავუარა. მასალი აშკარად შეგერილი აქვს, საკვებს რასაც გავთ? რაღაცა ფაფებს, ჰერკულესებს, ხანდახან არის ხოლმე, რომ მე ვაკეთებ რაღაცა სახლში და პაპუნასაც იმას ვაჭრობ. Ცით როგორ არის ამ ასაკში ყובה ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არასწორმა ყובהм შეიძლება ბავშვისთვის სხვადასხვა დაავადებები გამოიწვიოს, მაგრამ ამ შემთხვევაში რა ხდება, ისე ვერ გეტყვით. ტომოგრაფიაზე უნდა შევამოწმოთ და მე რა ყველაფერს გავიგებთ. იცით რა არის, იქნებ რაღაც ისე გავაკეთოთ, რომ ან რამე წამლები გვირჩიოთ, ან რაღაც რომ ეს ტომოგრაფია თუ რაღაც. მე ვეთქვი. არის ზუსტად მე აგიხსნები. ჩვენ არც დაზღვევა გვაქვს და არც ფული რომ ის ტომოგრაფია გადავიღოთ. თან ორივე თუ იმაზე ვართ რომ ბავშვი გაზები აწუხებს, მაშინ პაპუნა სახში წავიყვანთ. წამლები გამოუწეროთ, კიდე გამოუჩებელი. ასე აჯობებს არც ფული მოგს და კი გასაგებია, მაგრამ ესე ზუსტად თქმა რომ სხვა რამე არ ჭირს, არ შემიძლია. აა, ვიცი ხო, მაგრამ შენ ერთხელ თქვი რომ ამ ასაკში ბავშვებს ხშირად ემართებაო და აგერ უკვე კიდე ახალი აღარუტი. თან უკვე კარგ ხასიათზე არის და მე მგონი მართლა არ ღირს მარიკა, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ წავიყვანთ სახლში. კარგით, მაშინ წამალს გამოგიწერთ და თუ როგორმე მოახერხებთ, მე რე კი, რა თქმა უნდა, ჩვენ შემოგიბეთ. დიდი მადლობა. კარგით, ნახვამდის. მადლობა. თქვენ ალბათ თემომაჭოვარიანი არ ხართ, ხო? არა, მე სალი ვარ. თემო მე ვარ, ძმაო. რა ქვია შენ ბაბუ? ზურიკო. თემო, აბა რა გჭირს მითხარი? მოგიტყვის თავიდან დავიწყე. არა, ბოლოდან დაიწყე. აი, რა გჭირს თუ და მოგივი. ორამდე ჯერ უნდა გითხრა რომ აგი იდიოტურ სახელს ნუ მეძახითქო. თემო, რა ნერვი უშაო, ხედავ რა ნერვიზე. ხო მოგიყვები რა. რა გჭირს? არაფერი. იდო რა ვიცი ზურიკო. ბიჭო, ზივარ ჩარდიზე რა, მე და სალი საგანს. და ვიღაცა ძალიან ნაგლი ოფიციანტი გაიჩიტა რა. და ხვდები, რო ხვდები, რომ გოგოს ეპათ ხდება და რა მე და ეგრევე, მეთქი ბიჭო წესი და მაინც ბიჭო გაუბე რა, მან. და კავშირი როგორც გაუბე რა, ერ გაყვანე ხი რა, ტიპი ისე დაუნდა, შეიძლება მომასპისალ, მაგრამ დღესაც არ ამბია. ხო და იგივე, უცებ მაგის ვიღაც ბრატები გაიჩნენ და ვიღაცა იქაური დაწები და ეგრევე დამცხეს რა და ყოველზე ხარ, ე ბიჭო, ხელს ვისუნთ. მეთქი აი ძალიან მაგარი ჭუბი გაიჩნა რა. და კარჩე სამი ტიპი, შენს მომასპიცა ვარ ისე დავაგდე, რომ ეგრევე მიხტე რომ შეოდა რამე და იგივე უკნი და ვიღაც ტიპი მომება რა და ეგრევე ამოვთო რა. მაგ ყოველზე ხარ, ეგრევე გავშეშდი და ნუ რა გამლახის რა ტიპი. ნუ კარჩე იასნი ეგრევე გაიხსნენ ის. არა ნუ მაგ რა გამი და აი უეჭველი სანახავები მოსა რა. ო, აბარა. და სადა მოგარტყათ? რო ხტები? ანუ ვაცრავთ ვინ მიხდი. აი ბიჭო, რა გწეს ახლა გოგოს მოაბარა. და ძალიან გიტკინათ. ო, მეტკინა, არ მეგონა დღეს გამივლიდა. ხეშას უამტკიდო ყვისავლის დაურეკ რომ მეთქი ნიმაში წავიდე თქო. აუ, შეგიძლიათ რომ მალე გააკეთოთ ან ისები და მალე წავიდეთ სახლში. კი, არინერვიულოთ პასუხებს, მაგრამ მოგწევთ თქვენ ახლა დაგხვდეთ, უნდა ის შევამოწმოთ. კარგით. კარგით. დაგბრძანდით. აი, აქ დაგბრძანდით და დაელოდეთ. კონტრაქტებს შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გადახედოთ, მაგიდაზე და ხალბატონი თამარიც მალე ხდება. მადლობა. ნუცი? ნუცი ერთ წამ შემოდი რა. რა არის? კიდე გაბრაზებული ხარ ჩემზე? არა. როგორ არა, მთელი დღე ცოტა სიაძე ხარ. ბოდიში ხომ მოგიხადე უკვე. ხო, მაგრამ მაინც ნაწყენი ვარ. კაი, მაშინ კიდე მოგიხდე.
არ ვიცი რა. ძალიან ცუდად მოვიქეც. განერეულებული ვიყავი რა. არ უნდა მეკვირა შენთვის. მაპატეკა, ე? კარგი. ნუცე. და ლევას არ უთხრა, კაი? სოჩნებ და ის გეტყვის რა და როგორ იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ხო, იმედია. არა, რა მართლა ალბათ ყველაფერი კარგად იქნება. იცი, მაგაზე საერთოდ არ ვნერვიულობ. აბა. აი, არ ვიცი უნდა გითხრა თუ არა საერთოდ, მაგრამ თავიდან როგორც კი დაგინახე, რაღაცნაირად გენდე. სად როგორც გინდა, თუ გინდა ნუ მეტყვი, მაგრამ თუ მეტყვი, ვეცდები დაგეხმარო. მოკლედ, თემა მაგრად მომბეზრდა. თავიდან ყურადღებასაც მაქცევდა, კარგ დროსაც მატარებინებდა, მაგრამ მე მაგრად გაჭედა. დღეში 1000ჯერ მირეკავს, ნახულობს, მაკითხავს ყველგან. გოგოები დამცინიან, ხო ხვდები არა? ხო, ხვდები. მეც ჭირდა ეგრე ერთი გოგო. სამდედა ძლივს მოვიშორე. ხანს უყები მქონდა კლინიკაში და ხან დედა ჩემს ამსხრევს უცხოს. აუ ესეც მაგრად ჭედავს. ხან ვისაც ჩხუბება, ხან ვის გამაგიჟარა. თან მე რაღაცებს იტყუება. შენ რა გონია რომ მართლა 4 კაცმა წემა ერთი მოდელზე გამხდარი ოფიციანტი იყო. არა და სხვა ადამიანებთან ურთიერთობა მჭირდება. ხო, აბრა ახალი ყოველთვის ახალი და საინტერესო. აი, ზუსტად მაგას ვამბობ, მაგრამ თემას რო უთხრა, რომ თავი დამონებეთ, ხო ალბათ გაგიჟდება. დიახ, ბატონო ბაკო. კი, ამოდივარ. კარგი. უროლოგი ხა თემას მოწმებს აუტან და მედია მალე გვეთოს პასუხებს. კარგი. კანდე 40 წუთი გავიდა. რა ქნა, თამარს ვეძებდი და ვერსად ვერ ვნახე. რა? ხო, ყოველ გამეძებე ბოლოს დაცვა მითხრა, რომ სახში წავიდაო და წაღან აქ იყო. რა სახში წავიდაო? ნიცა შეხვედრაზე არ გააფრთხილე. ისე რომ მითხრა, ეგრევე თამარსთან შევედი. მომისმინე, შედი ხო შენ ესენი გაარდე და მე ნიკას დაურეკავ, ისე როგორ მე მოვიდეს. თეთა. ო. მოკლედ არის შენი ფარდა, მიმორჩი. აჰა, კაი, ხო მე მტვერსაც მოვიდან, კაი. კეთა, ნტვერსაც უძლებ ეგეთი ჯადოები, დედრებმა უკეთესად ეცეთ მე მგონი, ხო? ნიკა, ეგ არის ზარმაცი კაცის მოგონილი ფრაზები. წაღან ფარდების ჩამოკიდება არ იცოდი და რა გინდა მშვენივრად გაართვით ამ. ჰელო. ნიკა, სათხარ? სახში რა იყო? სასწრაფოდ უნდა მოხვიდე მედიარში, თარემ თელი ხელშეკრულება ჩაგვაშლება. თამარიც არ არის სამსახურში და მარტო რა მქნა არ ვიცი. მოიცა, მარ ერთზე თავიდან მითხარი რა ხდება? მისმინე, დიჯიტალ ტექნიკიდან უკვე მოსულები არიან. თამარი სამსახურში არ არის. ისინი შედან და ელოდებიან. თანაც უკვე დიდი ხანია, მალე მოდი რა. სად არის თამარი? არის მეგონი სახში წავიდა. აი, უთხარი მალე მოვალთქო. ნიკა, რა ხდება? ვარ ვიცი რა მედიაში უნდა გავარდე სასწრაფოსთან მეჩქარება, მაგრამ. მაგრამ სახლე? მე ვქნათ რა გეხოცებ ძალიან მეჩქარება და, კაი? კაი, მაშინ დამელოდი, გამოვიცრი და მე წამოვა ლაბორატორია. ამ შეიძლება მართლა უნდა გავიცე და მოვა, კაი? და ეს გამოიცარე თუ მინდა. არა, იყოს.
აქ დააწინეთ სახლში. სახლში მოვიყვანით, დაძინებას უპირებდით, მაგრამ მე ისე ისე დაიწყო ტირილი. ხალხო, გეუბნებით, ესე ვერ გავიგებთ ვერაფერს. ხო ხედავთ, ახლა ისევ წყნარა და ტომოგრაფია აუცილებელია. მაგრამ მარშრუტკაში რომ ჩავჯექით იმის მერე ბავშვმა არ ამოუღია. არ მისმენთ? კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ გავაშიკოთ და დავინახავთ, რაც ხდება. ახლა მარტო ის ვიცი, რომ მუცელი აქვს შებერლი და შიგნით ვერ ხედავ ვერაფერს. ხო ხო მარტელისა რა, ეტყობა ალბათ საჭმელი რო ვაჭამეთ, ისევ შემოუარა ამ გაზეთმა. გეუბნებოდი, არ ვაჭამოთ მეთქი ჯერ თქო, მაგრამ არა ეშიებაო. ისე შეიძლება მაგის ბრალიც იყოს, ხო? ეკა ჩემი აზრი ხო იცით? თავს ყოლა ნუ იმშვიდებთ. ჯობია რაღაცნაირად იშოვოთ ეგ ფული, ვიდრე მერე გართულება მოყვეს. მაგრამ ხო შეიძლება ბავშვს საერთოდ არაფერი აჭიროს. კი შეიძლება, მაგრამ რა, ტყუილად გადაყრილი ფული იქნება და მეტი არაფერი ფული რომელიც ჩვენ საერთოდ არ გვაქვს. ბოდიში მაგრამ ეკა წავიდეთ რა, წავიყვანოთ ბაბუნა და გავიდეთ. რა ვქნათ, მარიკა? ჩვენც ძალიან გვაინტერესებს პაპუნას რა სჭირს, მაგრამ არ არის ახლა მაგის საშუალება. თან რომ გართულებოდა კიდე ხო? ხო ხედავ, გავუარე. მოდი ჟიხტით რა, მეორე შეგაწყვეტ. კარგად, მარიკა. მოდი. მოდი. აბა, გასიტყვი. შენ ხედი უნდა ნახო რა მაგარი ხებია, იცი? მოხვალ გამებ თვრალი, აწყობები, გადახედავ მეზობლებსაც დაითვლი და ფასსაც დაგვიკლებენ. ხო? ხო. მე პატრონ ერკობას ბიძაშვილი ხო გითხარი, პრობლემა არ იქნება. აა, რა სიტყვი? ხო მაგარი? ხო, ვიცი. რა, არა? მ? სულ არა? არ ვიცი, ვახო არა, არ მომწონს. არა, კი ბატონო, თუ გინდა სხვა ბინას ვნახოთ, მაგრამ ამ ბინას რას უწუნებ მაინც ვერ გავიგე. არ ვიცი, ვახო რა უნდა მომწონდეს, რაღაცნაირი უცნაური ბინა არ. აქეთ სულ ნათელი, იგი ძალიან ბნელია. ერთმანეთში გამავალი ოთახია სამი. სამზარეულოში საერთოდ ერთი ფანჯარაა, რომელსაც ვერც გააღებ. მანქანების გამონაბოლქვი დაგახჭობს ისეთი ამბავია. ეზოც საშინელია, ეს ავეჯი საერთოდ ვერ გავიგე რა არის. რაღაც ფერებიც უცნაურად არის შერჩეული, ან ტელევიზორს იქ რა უნდა და აქ რატო არის საერთო ოთახი და იქით საძინებელი საერთოდ ვერ გავიგებ და თუ მართლა გაინტერესებს, საერთოდ არ მინდა ამ კორპუსში და საერთოდ ამ უბანში ცხოვრება. გითხარი მაშინ რომ არ მინდა ქალაქის ცენტრში, მინდა სადმე წყნარ მშვიდ ადგილას პატარა ლამაზ კერძო სახლში. ინ რა გჭირს? არაფერი ვახო. ანდა გეტყვი. ცოტას და მიდიოდენ ძლივს გააჩერა ნინოცა. თამარი არ გამოჩენებ, ხო? არა, მგონი ისევ სახლშია. მე დავრო კიდე უთხარი რომ მოვიდეს და მე მას ხმურჩებ ჩემ კაბინეტში ვიქნებ. კონტრაქტები წაიკითხეს. 4 უკვე. გამარჯობათ. ძალიან დიდი ბოდიში რომ გალოდინოთ თამარს რაღაც გაუთვალისწინებელი შემთხვევა. და არ ვიცი, მოკლედ დავწყოთ. რას ნიშნავს ლილას არ უთხრა? სხვა დროსაც რომ მოხდეს ეგეთი რაღაცა, მაშინაც არ უნდა მითხრათ, თუ რა? იმიტომ არ გითხარი რომ ვიცოდე რომ ინერვიულებდი. მოიცადე ბავშვს რომ ტყუილა უყვირი ხარ, არ უნდა ვინერვიულო, აბა? არ ყოფილა მეთქი ეგეთი სერიოზული არაფერი. ანუ ეს სერიოზული არ არის, ხო? ლელა ძალიან არ მიყვირია მეთქი გეუბნები და თან ხო იცი რომ ვარ ანერვიულებული ამ ამბების მიმართ. ანუ ძალიან თუ არ ყვირებ და ცოტაზე უყვირებ ის შეიძლება, არა თუ რას მეუბნები, ვერ გავიგე. შენ ხარ როგორც გინდა ისე გესმის, ხო ყველაფერი? აბა სხვანაირად როგორ უნდა გავიგო ეს? როგორც გინდა ისე გაიგე რა. დედა ლემოს მართლა არ უყვირია ძალიან. ნუცი, ერთი წუთი გადი რა ოთახიდან. ხო, მაგრამ ნუცა გადი მეთქი ოთახიდან. მომისმინე ერთი წამი რა. ვიცი რომ ძალიან ცუდად მოვიქეცი. ნუცუკას უკვე მოუხადებოდი. შეხა შენს გიხდი ბოდიშს. გეუბნები რომ ეგეთი რაღაცა აღარ განმეორდება მეჯერ რა. ნუცასთან გავა, ძალიან უყვირა. აი აქ
იქ შეუხვეთ მარცხნივ და ცოტა ხანში ბარი რომ იქნება იქ ჩამოვალ. ახ შენი. აქ კიდე ვერ დააგეს გზა კაც. ისეთი იანკებია. ყველაფერი ამოუტრიალდება კაც მუცელში რა. მოიცა, მიდი სტრაფად მოფრუნდი და უკან კლინიკაში წამიყვანე. რა? მიდი, მალე წამიყვანე კლინიკაში. არგეროს სალია ქარა. მე ვხი. ჩებიო ჯეშენ გაიგო და მე შენ თვითონ გადაწყვიტო 4 თუ არა შენს მეგობარს. მე მითხარი რა არ მევასებ რომ აიზმენები რა. მოკლედ ეხლა უროლოგის გამოვიდა პასუხები და პოსტტრამბული ეპიდემიტიტი გჭირს. რა ბიჭო? როგორ გითხრა? საწესლე დანამატის ანთება, ანუ ფეხი რომ მოხვდა ანთება წავიდა და ეხლა დამწოვების პროცესი არის. ხო, ანუ ხემო ბაკურმა თქვა რომ აღს პერიოდის სექსი ვერ გექნება. ვერ გექნება რა, შეიძლება კონტექს, მაგრამ ხო ხდები რაღაც პრობლემები შეგექნას. შეიძლება არ შეგექნას, რომ შემექნას. Ну, машин. პერიოდის დამთავრდება ხე. აი, ხო გითხარი, რამდენიმე 3, 4, 6, ну, ზუსტად არ ვიცი, კვლავების პროცესს აღინიშნავს და მე ყველაფერს გავარკვევს. აი მე ხა სალის დაუძახებ და შენ თვითონ უთხარი თორე ჩემთან ცოტა უხერხ. არა, არა, რა სალი. არ უთხრა ეგ გოგოს და ეხავს რა. კილოგრამ ოშენი შეყორებულია. აა, ნუ მაღაზიანი ვინერვიულე რა სალი ვერა ფშური გაიგებს და მის დალში რამეს ვიზავ. აა, ხო, მაგრამ სალი. აა, შეიძლება. აი, როგორც კიდე ესე დღეს რო პაციენტი მყავდა პატარა ბავშვი, მათ მისამართი მომეცი. მარიკა, მაგათაც ხო არ ქონიოთ და. აღრიცხვა ხო გააკეთე. მიდი სიამომაწოდე. მალე, მალე. კონაც აგურაშვილი. მადლობა. Сандра. Шенц техника селобები? Марим да мерека агрецва გააკეთეოდა. მეც, მაგრამ არ უთქვამს რომ არ ჩემთვის. მალე მოიტანენ ამ აპარატურას. რომის გამოსვლის წინ დაგირეკავთო, მაგრამ ჯერ არ დაურეკავთ. არა. ქვევით ყავა. სამოვიდან. შენ გინდა? არა. მე ჩავა. სანდრო. სადმე ხონდა შეხვედროთ რა? ხო შევხვდით წინა კვირას? შევხვდით, მაგრამ ეგ არ ითვლება. არა ხო, წესებს ვერ ვლაპარაკეთ. ისე რომ, ერთ კლინიკაში მუშაობთ და ძნელი არ არის მეორე შეხვედრა მე მგონი. ამიტომ მე მგონი ჯეპერო ეხლა ველაპარაკეთ. ხო, თან ყავა მოიცდის. მართალი. ამაზონზე ბევრი ველაპარაკია, მაგრამ კიდე გითხრა. არჩილი რო გადაიცვალა, მე შენ საერთოდ გავარძე და მუშაობ ხო ახსოვს. მე მგონა რომ ყოველ შემთხვევაში სამსახურის დღეს გადამატარინებდა და როგორც აღმოჩნდა შეეცდი, იმიტომ რომ დენალა მეხტერ ვერაფერს ვერ გავაკეთე, მე ამდენს გადავწვე და დასვენება ხო ახსოვს რო გითხარი. შედარებით ნორმალურად ჩამოვედი იქიდან.
თუ კიდე ერთხელ გეკითხები. ხორგენი რომ ცოტა ხანი დაისვენო. ვერ მივხვდი მაგას რატომ მეკითხები. იმიტომ თამარო დღეს დილით კონტრაქტი უნდა გაგვეფორმებინა და მაგდრო სახლში იყავი და ამიტომ ვფიქრე რომ ცოტა დასვენება გჭირდება. რა დღეს დილით კონტრაქტზე ხელი უნდა მოგვეწერა? აა, ხო გაგაფრთხილეს რომ დილით მოდიოდნენ საბოლოო კონტრაქტის გასაფორმებლად. მე გამაფრთხილეს? არა, ჩემთვის არავის არაფერი არ უთქვამს. აი, თქვათ არ უთქვამს და წინაკვირას მაგათან შეხვედრა გახსოვს? კი. მე მაგ შეხვედრაზე ხო თქვით რომ დღეს მე არ ვიქნებოდი კონტრაქტზე ხელი შემდა მოგვეწერა? კი. მე? ხო მართალი ხარ, ეგ დამავიწყდა. აჰა. მაგრამ დღეს ჩემთვის არავის არაფერი არ უთქვამს. არ ვიცი. რა არიცი, ნიკა, კიდევ ერთხელ გეუბნები. ეგ შეხვედრა დღეს ჩემთვის არავის შეუხსენებია. და იმაზე არ გიფიქრე, რომ შეიძლება გითხეს და დაგავიწყო. ხოდა ირიგა დაუწყვი. აა, ხო ხვდები. ვერაფერსაც ვერ ხვდები წესერა და მის. ნუ რა გემართება? რა ნუ მოგითხარი ერთხელ რომ ჭირდება ცოტა აზრი მე ხედავ რა მჭირს რა. და რამდენი ხანი? არ ვიცი, 1 4 5 6. არ ვიცი. დავედი რა. შენს სულად არ გამიგო რა. მოწავიდა უკვე რაღაც წამლები უნდა მეთქვა კიდე და რა წამლები? აბა არაფერი არ მჭირსა. აა არა, ისეთი არაფერი არ ჭირს. უბრალოდ პროფილაქტიკის მიზნით მინდა და რაღაც წამლები დამენიშნა. რა პროფილაქტიკის მიზნით? ანუ უფრო კარგად რომ იგრძნოს თავი და ზურიკო, გამაგებინე რა ხდება. არა, ისეთი არაფერია. ძალიან გთხოვ ზურიკო, მითხარი. მოსპოდი შუნდა მოხარ როგორ თხოვა რომ სალის არაფერი არ უთხრა მე კიდე გამაგებინე თემოს რამეს ჭირს თემოს თარტყმისგან პოსტტრამბული ეპიდემიტი ჭირს მოგეთ რაღაც პერიოდი სექსი ვერ ექნება აა და მაგიტო დამშორდა ხო რა ვიცი შერცხვეთყობა ძალიან მე რა იდიოტია რა მონასტერში მივდივარ რომ რაღაც დრო მჭირდებაო რა შეჭirdებოდა ეს ტყუილები აუ ძალიან უხერხულად გძნობ ხოლმე მეცობს არა შერაშვეში ხარ წაღან არ ვამბობდი რომ მჭირდება ახალ ადამიანებთან ურთიერთობა დგო იქნებ ეს ყველაფერი უკეთესიც არის არა კარგი მამო, კარგი შემოგევე, რას მე მოდიშები, შუმარ ჩუჩუ. კარგი ნუ მოდიშები, გასაგებია ყველაფერი, კარგი, კარგი. კაი, კაი, კაი. მამუკას არა არის და ფოტო სულ არ ეგებს კიდე ყოველთვის. საჩქე ხოცე რა მოიფიქრე, რა ხედავ შიბარს. ეგა შე როგორი არ ვფიქრო, სა ჯანდაბაში უნდა ვიშოვე ტომოგრაფის ფული აქ უბრალოდ. მიდი რა გააკეთე. ოთახში ხარ. ეგა მოდი აქ დააწინე ბავშვი მალე. როდიდან დაიწყოთ კივილები? რომ უბრუნდით სადღაც 1 საათში. სახლში რითი მოხვედით? რა? ანუ რითი იმგზავრეთ თქო? რა ვიცი, მარშრუტკი წამოვედით ისე. გზაში ტირა და? არა, გზაში არა. ანუ რომ მოხვედით მერე დაიწყო, ხო? და ხდება მარიკა. მიდი მე დიარ სასტრაფოში დაარეკეთ და უთხარით რომ მალე მოვიდნენ. თითქმის დარწმუნებული ვარ რომ ბავშვს გაუვალობა აქვს. საოპერაციოც მოამზადონ. თამარის რეაქციით მივხვდი რომ მე დიაში დაბრუნდი. ნიკამ გითხრა? აჰა. შეიძლება მეგონა ეგეთი გაბროზებული თუ იყო. ნუ ხა არჩილის ამბების შემდეგ რა გეკურს? აჰა. ისე შენზე ისიც გავიგე რომ მაღარ შვამსო. ადრეც ვიძინებ. დილითაც ვარჯიშობ. კარგ დროს მივხვდი რომ ძალიან დიდი ორმოში რეკავი ჩავედი. კიდევ გაგიქთრა არ გავაგზავნე და მალე ამოვედი იქიდან. მიხარია.
Ce n-aș picru? Ce zi? Ai ce ai mai acolo pe zi? Nu las tu acolo tot. Sandro, ai ce? Mi-ai dat pe gât, băi. E clasul ăsta, mă gram. Andrei, mi-ai dat nervul ăsta, de când mi-ai dat pe gât. Oh. Te șen? Șame. Cine trebuie să mă gamăite, ne-a acolo pe zi? Ai ce intenții sunt legale că te albăt, mă gândesc că e muzica că te vă spătele și toți le mă Tavs nu-i critică pe Zandra. Ara, Martla mai interesează, mi-i trebuie. Da, uite, a gita. Echel Martla e suițiru, s-am să hurt zi alian mehmare, vada, m-a gita mă ți sugu mușa opra. Ara, indu gomară oba zustat, uite, ar da ubrun de pe mă gram. Ile zi alian mi-i daro, Adamian e ma apatiu, mi-i să-ți vați gani. Zandra, me... Ara, gita. Și închi iară. Nini mați, Surico mați, Marica mați, Tamar mați. Nu, vela. Ce ați stilul pro, mi-i uită pe ăla ăsta, da, o să nu alții bine și s-o. Am văzut de lângă vici de pe. Nu ați cam o gamă o tuvără, da. Hăvăr, uite, tulie. Să te renam de hăs. Ora, uite, în tehnică să-ți dau logii pe să-ți dronu, da, da. Am gând de dihan mă guțe, să-l copre. Nică, Martla ca o părtile, Marim, delit mitra tu ar, Tamar și Ehsene, și ehod razeu e greu e cabinet și zavete. Ho, mere, meț nu e nu se da mitra în ahe Tamario. Mi mă schide vreo pe rat, Karin. O arbiți să mă obhe, hora. Ca e, nu ca arghe, vola pe mă cargat și aia, dar mă văd zeret, hele. Mă uitanesc cer tu ara. Ce te-a gândit la parachet, dar mă încanef și turte adnen. Albat mă le laboratorie și knebien. Ho, Irma, Cargi, Irma, ca să găbire, cargi. Nu mă budu șepi, să-l lent, cargi. Cargi. Irma, să ți-a năuși. Papu, nu-s operația gau gătit. Tu mă rău, bă, stabil uri, de mele gamă geam vrtăl de vă gătit. Mă rău, mă rău, mă rău, mă rău, mă rău, Rați mașin gîți chiarit cu ceis cau valo, pa papat simit om amoi gorom, să cum le versa doar gavi, dar școala pori are story cu abis prălia, da unde cai toalistin od mama valșe. Achla ne slavi școala zep atara, da zi ne boli nat ilia mă vățerit. Tum să așa și era pori amale și xorți te pădă ceau la brad gagr te lepți xaura pas. Ti di mal tuba. Mă sunt că mă gândeam xanda xan că vili uzlir de boda, xanda xan ucer de boda, dar și simbol. Xanda xan ara, mart o mașină să mediar și mocate te nu cana brune, bici că vili cu amere, să așchet să boda. Era pe vili gavi gem. Anu xaș și rezet marșut ca și ischedit marșut ca că tiki an galop, dar și să bem zet perist alticat zlir de boda, te tiki vili amis gama opro, exne boda, am pirekit. Tum să eclă polopiri care gădaris, dar mi-am scăpat problemele pe agașe că zuhet. Ти ма тупа. Ајде, прс. Ам ги хотат се на тупа. Помши. Дарки, тамо ли е па пуна каргата? Да ти баш, има ру. Еси, еси. Ова фери каргата и хлеба. Тамо ли е па пуна каргата, еси. Am operat și spus să-ți fii și uite, nu ne-ar fi vrut. Ce rău uite, Iro Holme? Ce? Ai halhtarul meu, da, te-ai lida pe dușe, vis mohtarul da, uite. Au abar, au când am vărgat, uite, Iro. Iar da, Marcel, nu am operat ca vorbi. Sandro, cu intenție, cu acțiune, dar de bărbă, mă gândesc, am ce era șeniții. Anu, tiri le ara asta, tiri, ho? Arbiți. Ger arbiți. Iți ia, că ai mașin bolul gerget, bădă mereu și în tonga dați cu tera. Ara pe rianul de obrolut. Handa han ce-mi s-a de glas armă e din ta. Icne mereu mai înțe mihtu era, uise tips rogoriți mei, au și auzi le ruc, ahte soana el. Urați e bibodi ale, ho? Amărgiu, ești în s-a de oțvăt? Cați rău, trau, tu-i, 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 Bakın, o mis mi nere?
გისმენთ ქალბატონინი? კარგი რა ვახო, სულ ნუ მაიმუნობ რა, არ მისმენ ახლა. და ახლა კი არა, საერთოდ არასოდეს არ მისმენ, მე მგონი. ნინი, მოდი აქ დაჭიქი და ყველაფერი მითხარი, კარგი? მე მგონი შენ რაღაცას ფიქრობ და ბოლომდე არ მეუბნები. ან ჩემი გერიდება, ან ბოლომდე შენ თავში არ ხარ დარწმუნებული, ან რაღაც, არ ვიცი, მოდი ყველაფერი დაივიწყე და მითხარი. ისმენ. იცი რა არის ხო, ეს ბოლო პერიოდია რაღაც ერთი აზრი მიტრიალებს უთავში. აი რაღაცნაირად თუ მგონია, არა კი არ მგონია, ზუსტად ვიცი. რომე რაც არ უნდა ვთქვა, არავითარი აზრი არ აქვს. ყველაფერს ყოველთვის ისე ვაკეთებ, როგორც შენ გინდა. მართლა გეუბნება. არა, ამაში ცუდი მართლა არაფერი არ არის, მაგრამ ხანდახან მაინც ხო შეიძლება რომ ჩემი აზრიც გავითვალისწინოთ. აი მაგალითად ეხლა რამდენი ხანია გეხვეწები, რომ არ მინდა ამ ქალაქის ცენტრში, კორპუსში, ხმაურში და მტვერში ცხოვრება. მინდა, რომ სადმე წყნარ და მშვიდ ადგილას ვიცხოვროთ. მაინც მოხვედი და აქ იშოვებინა. წინა კვირას? როგ თხოვე სამსახურიდან ერთად წავიდეთ მეთქი. ჩაიცვი და წახვედი, დავიღალეო. და მთელ ჩემს სამეგობროს ფეხბურთი რო გვაყურებინა, ეგ გონიათ ამავიწყდა? თალი დღე გეხვეწებოდი რომ არ მინდა ვახო ფეხბურთის ყურება, მინდოდა რომ გოგოები მენახა, თან მაკა ჩამოვიდა, ერთი წელი ნანახი არ მყავდა. და მარტო მე კი არა, მთელ სამეგობროს ფეხბურთი გვაყურებინა და თან ისეთ ხმაური ამბარში, რომ ერთი წლის უნახავი მეგობრის ხმა ვერ გავიგე საერთოდ. არა, თუ მათ თითქოს მართლა არაფერი სერიოზული არ არის, არ ვაქცევდი არც მე ყურადღებას, მაგრამ მე ერთი პაციენტი მყავდა ფოკუსნიკი და იმან ყველაფერს მიმახვედრა. არ მინდა ესე. ვიცოდე რომ მნიშვნელობა არ აქვს, მერას ვიტყვი, ორივე მაინც შენ ვარიანტს ავარჩევთ. კაი, გავიგე. აუ, მართლა არ მიფიქრე ამაზე. ალბათ ეგრეა. ბოდიში, კაი. აბადე. კარგი, როგორც შენ გინდა. წავიდე და ცხობინა მოძებნად. ამ დაგეწინოს. წამო ახლა სადმე წავიდე და ჩამო ზამში. ენერგია მიავედგეთ. ხო? მაგა ბოდიში რა დღეს ვერსად ვერ წავალთ მედიაში ბევრი საქმეები მაქვს და ой რა ცუდია. მაშინ პირდაპირ შენთან რომ მომოვიდე? არა, ბიძაშვილმა და ამერიკა ბათუმიდან ჩამოვიდა და დღეს შენთან დავრჩებიო. აუ რა ცუდია. ხო. სამგეროთ ხოლმე მომავალ შენთან და ერთად დავათვალიეროთ შეკენჭების კოლექცია. კაი? კაი. კაი. წავედით. წავედით. ჯერბაში და მე მოვიფიქროთ, ხო? ბაში რომ მივალთ, გამახსენე, ერთ საინტერესო ისტორია უნდა მოგიყვე. კარგი. ზე გაქვთ, ხო? კი, კი, გვაქვს, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. ვიცი, რჩებით? ხო. მაინც აღამოა, ვეღარაფერს ვეღარ მოძებნით. ჯობია დავრჩეთ. დესერტი გითხარი. ესე იგი, ორი ნარინი, ორი ჩიზკეიკი და ორი წვენი. ატმოსფერო. იბეთო, თუ რაღაცა გეთქვით. კარგი. რამე ხომ არ მოხდა ბავში, როგორ არის? არა, არა, პაპუნა კარგად არის. სხვა რაღაცის სათქმელოთ მოვდით. გმადლობთ მარიკა ყველაფრისთვის, რაც ჩვენთვის გააკეთე. კარგით რა, რა მადლობა. ექიმი ვარ და ჩემი მოვალეობა ეგ არის. თან ერთხელ უკვე გადამიხედეთ, მადლობა. მარტო ეგ არ არის, მარიკა.
Iti, suda targa guigo, magram ehla ojaqshi iseti rtuli situatsia guakro. Rame khomar mokhta. Job chuan ganga igo marika es qolaperi. Chuan gadavtsqitet rom sasamartloshi gichebot. Ra? Ara. Gonia rom bavsh satanadot ver mikhedet tu ver mikhedes. Auzilobeli igo es tomografia gauketebina da gagvego bavsh rajirda. Tore ise shens kargat chekhedi ar gundgomareobashi igo kino am khelshi chagvogda. Ichir samis tkman. Ame rom usloda vis dabraldeboda. Da orjer khom gitkharet da ver gadagapikrebinet. Meti ra unda mekna. Ar chuan ar gvinda da rom ese gamusuliqo ubralot. Ხო ხვდებით რა, ჯერ ოპერაციის ფულია გადასახდელი, მერე მკურნალობის. თანაც ხო ნახეთ რა, სადაც ცხოვრობთ და ბოდიში რა. მოკლედ მარია სხვა გზა არ ქონდა. ახლა ამბად პროცესს მოვიგებთ და კლინიკა გადმორიცხებს თანხებს. ასე პაპუნასაც შეშველება და ჩვენც. Zinos? Ara. Ara vidin, pute shens da vidin. Khol medi arshi unda tsavidit. Kho vitse ara is ras pikro. Da, martva zan mezineboda zan davlili var. Ma kidam gonia ro iso mutsiko sambavze khar nazqen. Ხო, ნაწყენი ვარ, აბა არ უნდა ვიყო ნაწყენი. მუსიკა შემერიგდა. შენ შემერიგდი რა. არ ვიცი. რა არ ვიცი. შენ გონა მეცია მონებს ახლა ესაო? ერთი ცოტა ჩუმად, წინავს ბავშვს. და მეორე ცხოვრ ჯერ არ ვიცი, უნდა გაპატიო თუ არა. Ea, ძალიან დავიღალე რა. მთელი დღე შენდან უციკოს გიხდით ბოდიშებს. მე კიდე ბოდიშები არ მაინტერესებს. რო დავინახავ, რომ წესიერად იქცევი, მე რე დაგანებებ თავს. კაი, აბა რა ვქნა, როგორ მოიქცე მეტყვი? მე რა ვიცი რა უნდა ქნა. წესიერად უნდა მოიქცე და ბავშვს აღარ უნდა უყვირო. ერთი ქმარი უკვე მყავდა ისეთი ბავშვს რო უყვიროდა და მაგის გამო გავშორდი. მოიცე მე ხე, ნაბიჭვარს მადარებ? რა შუაშია ეგ საერთოდ? ვაკამდე არ იყო, მაგრამ ეხლა უკვე აღარ ვიცი, შეიძლება არის კიდევაც. ცოტა წესიერად ილაპარაკე და დაუკვირდი მეთქი რა სიცახი გაიგე? მთელი დღე ბოდიშებს გიხდით და რაღაცას გელოლიავებით რა. რა ვიღარ შეიგნეს, რომ უკვე წარსულს ჩაბარდა რა. ინა არის. ანა მოკლედ ეგრე გააფორმეთ კონტრაქტი. საწოლი თამარ ძალიან არეულია, ხო? აჰა. იმ კიდე ამის გამო ძალიან დაკავებული. ანუ რა ქნა აბა? რადგან ცოტა თავისუფალი დრო ცნა გამენახე ნიკო. კიდე ხო ისე რომ დღეს დაართულები მოხდა. ბევრი ყოფილა ეს დღე. ანუ? ანუ ის რომ საქმე საერთოდ დიდ დროს უთმობ და სხვა რაღაცებსაც უნდა დაუთმოთ რა. გადასარევადი სიტუაცია მედიაში, ნუ დავლაგდი ცოტა ხრთულია ჯერჯერობით. კი, მესმის, მაგრამ მაინც არ მოწონს და არ მინდა რომ ესე გრძელდებოდეს. მეც არ მომწონს ბევრი რამე, მაგრამ მე მგონი უნდა შევეჩვიოთ. ვიცი რა არ მომწონს შენს. ესე კონკრეტულად არ ვიცი. აი მაგალითად ის რომ ყოველდღე მისცეს მარიკასთან ერთად რაღაცა სულელურ სიტუაციაში მოხვდა, ეს არ მომწონს.
Mare, rak nas egeti eten ak tsxorobs da khvar vetqro adeki da svagani tsxoret. Ora iqo sheleba? Arvi tsam etapze me chem problemis mogoreba isebi rogorts shen shenis ar shemizlia da. Rogor me unda mevechuyot. Ara?